დაიღალეთ ხარისხიანი და სანდო პროდუქტის ძებნაში? მოკლედ გეტყვით, რას და რისთვის ვაკეთებ, რას ვაკეთებ. ჩვენ ვაკეთებთ ისეთ საქმეს, რომლის მსგავსაც ვერ ნახავთ ვერც საქართველოში და ვერც მის ფარგლებს გარეთ. ჩემი მიზანია ვაწარმოო ორგანული ბოსტნეული. ამ პროექტზე მუშაობის დროს აღმოჩნდა, რომ დიდი რაოდენობით ორგანული სასუქი მჭირდება. აღმოვაჩინე ერთი საინტერესო მეთოდი, თუ როგორ შეიძლება დიდი რაოდენობით ორგანული სასუქის წარმოება. ეს არის კომპოსტირება. კომპოსტირების პროცესში გამოიყენება მხოლოდ ორგანული მასალა, რომელიც არის სამი ტიპის: ნაკელი, თივა და საკვების ნარჩენი. ამ პროცესში აქტიურ მონაწილეობას იღებენ ქათმებიც. ამის შედეგად გვაქვს ორგანული კვერცხი და ორგანული ქათამი, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა მოკლე ხანში. რადგან ეს ორი პროდუქტი მოთხოვნადი გახდა, გადავწყვიტე ამ მიმართულებით მემუშავა და გამეფართოებინა წარმოება. ჩვენი პროდუქციის ხარისხიანობას ხელს უწყობს კომპოსტირების პროცესი, რომელიც არის ერთ-ერთი საკვებთაგანი, რომლითაც ჩვენ ვკვებავთ ფრინველებს. ისინი ყველა საჭირო მინერალებს და მიკროელემენტებს, ორგანულ ნივთიერებებს, ბუნებრივ პრობიოტიკებს, ფერმენტებსა და მიკროორგანიზმებს, ვიტამინებს პოულობენ კომპოსტში, რაც მათთვის ბუნებრივ რაციონს წარმოადგენს. ჩვენ ყოველდღე ვიღებთ ვარიების შეკვეთებს. სურვილის შემთხვევაში შეგიძლია დაგვირეკო ან მოგვწერო პირადში. ჩავინიშნავთ შენ შეკვეთას და შევეცდებით ზუსტად მოვარგოთ შენს სასურველ დროს. შენი შეკვეთა ჩანიშნულ დღეს გამზადდება და მოგართმევენ სახლში. შენ არ მოგიწევს ზედმეტი შრომა და დროის კარგვა. ეს იქნება გასუფთავებული, გატროსული და გაპიწყინებული, მზად სადილის მოსამზადებლად. ახლა გეტყვით, რისთვის ვაკეთებ ამას. მე შენსავით ვიყავი დაღლილი ხარისხიანი პროდუქტის ძებნაში და ყოველთვის განვიცდიდი ამას, რომ უბრალოდ ბაზარზე არ არსებობდა იგი. ამ საქმიანობით გადავჭერი ეს გამოწვევა ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის. და არა მარტო. ახლა შემიძლია ჩემს გარშემო მყოფ ადამიანებს და ვისაც გავწვდები, მათ მოვუგვარო ეს გამოწვევა. დიდი ხანია გვყავს კმაყოფილი მოხმარებლები, რომლებიც არ იშურებენ მადლობებს და კეთილ სურვილებს, რაც უსაზღვროდ სასიამოვნოა. და ეს ყველა ჩემ წარსულ საქმიანობაზე გაცილებით სასიამოვნო პროცესი ყოფილა. როდესაც სხვასაც ეხმარები და უგვარებ პრობლემებს. უსაზღრო დადებითი ენერგია მოედინება მათგან. მადლობა, რომ სარგებლობთ ჩვენი მაღალი ხარისხის პროდუქტით. ასე გააგრძელეთ და უფრო მეტს შევძლებთ.